ძალიან დიდ პატივს ვცემთ და ძალიან მიხარია, რომ თქვენი ჯგუფის წევრი ვარ და თქვენი მოწაფის სახელი მაქვს. გილოცავთ ქალბატონო ნინო, მიყვარხართ ძალიან. და ძალიან დიდი მადლობა ესეთი მართლა საუკეთესო 4 წლისთვის. და ვერც წარმომიდგენია სხვა ჯგუფში რომ აღმოჩენილი იყავი. მე და ანჩო. და ძალიან გაფასებდი ყველა მართლა. და ძალიან დიდ პატივს ვცემ. რაღაც დიდი კვალი დატოვეთ ჩვენზე და სულ გაყვება ძალიან ბევრი ემოცია, ძალიან ბევრი მოგონება და რა ვიცი, ვინც არ არის ამ ჯგუფში, ზოგს მოეჩქარება რომ ამ ჯგუფში იყოს იმდენად საერთოდ აბსოლუტურად თქვენი დამსახურება და რა ვიცი, მადლობა ყველაფრისთვის, რაც გააკეთეთ ამ ჯგუფში ჩვენთვის და ძალიან მიყვარხართ და ყველას აინტერესებს რატო ვართ ერთად კარგად, რანაირად შეგვინარჩუნდა ეს, რომ ერთად ყოფნა არ გვეზიზრება, რომ სულ აქ ვართ რაღაც და ყველას აკეთებთ აუდიტორიაში სულ რო ხართ, როგორ ხართ ესე და ეგ მგონია, რომ ეხლა რომ თქვენი დამსახურებაც არის ძალიან დიდი იმაში, რომ აი ეს ურთიერთობები ისე შედგა, რომ არ ვართ და ერთად ვართ რა და ძალიან მომენატრებით, მე უკვე მაგაზე ვტირი და ძალიან მიყვარხართ. მიყვარხართ ძალიან. ცოტა ისეთი გულის ჩამწყვეტი პერიოდია. მეოთხე კურსი, ვიცით რომ ითა წელს ამ დროს, მაგრამ გონია რომ ითა წელს ამ დროს უმეტესობა მაინც გვიქნებით, მაინც შემოგიხსნით კარს. თუ ლექცია გქონდათ, ან სახლის კარს შემოგიხსნით. ეგ ჩვენზე იყოს და თუ თიყუშის მასტერ-კლასები თქვენზე იყოს. გაგიმარჯოთ. ანჩო. გაგიმარჯოთ ქალბატონო ნინო. პირველ რიგში დავიწყებ მადლობით. მინდა იცოდეთ, რომ აი ძალიან დიდი წვლილი შეიტანეთ ჩემს პროფესიულ გზაზე და ასევე პიროვნულ გზაზე და დიდი მადლობა დაფასებისთვის, სიყვარულისთვის და ყველაფრისთვის და აი კობამ რას თქვა, რომ ვიღაცებს მოუხარიათო, აი რომ მომიხარია აქ მოსვლა. ეს არის თქვენი დამსახურება. და დიდი მადლობა, რომ ამის შანსი მომეცი, რომ 1-2 წელი იქით ვიყავი, 2 წელი აქეთ ვარ. რომ აი ბოლომდე თამამად ვიტყვი, რომ მე უნივერსიტეტი დავამთავრე კარგად. და ეს თქვენი დამსახურებაა და დიდი მადლობა. ქალბატონო ნინო, ძალიან მიყვარხართ მეც და არა მარტო პროფესიულად, არამედ ადამიანურად ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში, რაც თქვენთან ვიზრდებოდი, იმდენად გავიზარდე და იმდენად შეიცვალა ჩემი ცხოვრება, მთელი ცხოვრება მადლობელი ვიქნები თქვენი. მართლა ძალიან გაფასებთ და ძალიან მიყვარხართ. გილოცავთ. ამ 4 წლის განმავლობაში აი კარგის და ცუდის გარჩევა რა შეიძლება ყოფილიყო, აი ყველაფერი ვისწავლეთ ასე თუ ისე, ყველაფერში გვეტყობა და აი ყველა ბავშვს ეტყობა, აი ხალხი რასაც გვეუბნება, რომ ლიპას სტუდენტს არის სხვა ხელწერი. ვინაა ლიპაში? შენი ლიპაა? აი ეს ვიცნობ. სხვანაირი ხელწერი. მე გაგიმარჯვებთ. ვიცავთ კიდევ ერთხელ დიდი სიყვარულით. ყოველთვის მომიხარია და მაბედნიერებთ. მე წარმატებულები იყავით და ყოველთვის გაგატანთ ჩემ ლოცვას. თქვენი ჩემი.